მინდელი შახტში დაშავებული ერთი მუშა თბილისში ხეჩინაშვილის სახელობის დამწრობის ცენტრში გადმოიყვანეს. ავადმყოფოში კიდევ სამ პაციენტს ელოდებიან. ადგილზე იმყოფება ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგენკო. პირველადი ინფორმაციით დაშავებულებს აღნიშნებათ როგორც მეორე და მესამე კატეგორიის, ასევე ზედა სასუნთქი გზების დამწრობა. თბილისის შახტში ტრაგედია დილით მოხდა, დაიღუპა 4 მუშა, 6 კი დაშავდა. გამოძიების პირველადი ინფორმაციით შახტის ერთ-ერთ გვირაბში სავარაუდოდ მეთანის აფეთქების შედეგად კედლების დეფორმაციას ჭერი ჩამოშლა მოხვა. უკვე აი ამ წუთებში ჩავიდნენ შრომის ინსპექტორები და სულ მოკლე ხანში მეწოდინება პირველადი მოკლევის შედეგები. ჩვენ რო თქვათ, რომ შრომის უსაფრთხოება დაცულია, უნდა იყოს შესაბამისი აღჭურვილობა, შესაბამისი ტექნიკური საშუალებები და შესაბამისი მოქმედების პროტოკოლები, რომლის მიხედვითაც უნდა ჩატარდეს ესა თუ ის სამუშაო. ბოლო მოკლევის დროს ადგილზე იყო როგორც აღჭურვილობა, ასევე ტექნიკური საშუალებები და ასევე პროტოკოლები. ოღონდ მთავარი არის, ყველაზე მთავარი, რომ ეს ყველაფერი უნდა იყოს სწორად დაცული და გამოყენებული. მე არ ვიცი ჯერ ამ შემთხვევაში რამდენად იყო სწორად დაცული და გამოყენებული და მოკლე ხანში მეწოდინება პირველადი მოკლევის შედეგი.